ლაზიკის ადმინისტრაციული შენობა. ცენტრი დაიწყება ლაზიკის შენობა. სახელი ჯერ არა, ეს პირველი შენობაა. აჩენი აწერ. და ვისთვის შენდება ხوار იცით? მოსახლეობისთვის, ქალაქი ვისთვის აშენდება? მოსახლე ვინც კი შეძლებს და იყიდებს ის. იქნება კარიბჭე ლაზიკას აქ მემორიალი იქნება ეს ახლა მე არა ვარ ჩახედული აი ამ ეს ქალაქი რანაირი სპეციფიური დანიშნულების იქნება და დასასვენებელი იქნება თუ წარმოება დაწესებულებები იქნება თუ რა ვიცი რა არის ჩაფიქრებული მომავალში რანაირი ქალაქიც უნდა იყოს ალბათ იმის მიხედვით იქნება ეს ალბათ დაგეგმილია ესე ხო არ იქნება რაც შენდება და რაც კეთდება ეს ყველაფერი კარგია